მოგესალმებით. მივესალმები ყველას, გამარჯობა. ახლა გავაკეთებ კომენტარს არჩევნების შემდგომ პერიოდთან დაკავშირებით და შევთავაზებ მექანიზმებს, რომლებიც შეიძლება გამოვიყენოთ ყველა, ვისაც არჩევნების სამართლიანად ჩატარება გვადარდებს. Უბრალოდ დაველოდოთ ცოტა ხანი ხალხის შემოსვლას და გავაგრძელებ. ყველას მოგესალმებით, შუადღე მშვიდობისა, მხარდამჭერებს. გამარჯობათ. არჩევნები, არჩევნები, არჩევნების არასამართლიანი ჩატარება. რა ვქნათ? ამაზე იქნება ჩემი კომენტარი. რა ვქნათ? როგორ ვიმოქმედოთ და ვიმოქმედოთ სწორად ყველამ. ეს არის ჩვენი ტელევიზია, მეგობრებო, აქ მოისმენთ დამოუკიდებელ და მართალ აზრს, რომელიც არცერთ პოლუსში არ არის, არცერთ პოლუს არ მოწონს, მაგრამ ეს აზრი არის მაინც ყველაზე ჭეშმარიტი და სწორი და მომავალზე ორიენტირებული აზრი. ჩვენი ლაივებიდან მიღებული. ყველას მოგესალმებით. დგას კითხვა, რა მოხდა არჩევნებზე? გიორგი, გამარჯობა. რა მოხდა არჩევნებზე? ჩატარდა თუ არა სამართლიანად? ეს არჩევნები არ ჩატარდა სამართლიანად. თქვენ ჩემზე კარგად იცით, რა ტიპის მუშაობით, მოსყიდვით, დამუშავებით, მასწავლებლების გამოყენებით, სხვადასხვა ტიპის მოქმედებით, რა მოქმედებებით ჩატარდა ეს არჩევნები. ყველამ ძალიან კარგად იცით, რომ წარმოიდგინოთ თბილისში ჩვენ პირდაპირ ნახეთ და ვაკვირდებოდით არჩევნებს, თქვენ ნახეთ ლაივი ჩემგან. Ну მეთოდები იყო იგივე, ანუ ნახეთ, როდესაც მეტი ყურადღება არის საარჩევნო უბნებთან, რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ გადაინაცვლა პარტიზანულად ხალხის მობილიზებაზე და ეს ყველაფერი ნახეთ ახლა. იმ ეგრეთ წოდებულ შპანას, რომლებიც უბლებთან იყო, რა ვიცი, ყველამ ნახა. და თქვენ გწერდით კიდევაც, პირდაპირ გწერდით. ვაკვე გავამახვილებ ყურადღებას იმაზე, რომ ნაციონალების დროს ზუსტად ასე ტარდებოდა გარჩევნები. არ გაბედოს ვინმე, შეურაცხყოფა არ მომაყენოს და ნაციონალი არ მიწოდოს. გავაქრობ ეგრევე, ეგრევე გავაქრობ. იმიტომ რომ რო დაგუგლოთ ნახავთ როგორ მუშაობდი ნაციონალების დროს იგივე საქმეზე. იგივე ნაირად ხალხის გამოყვანით, მარშრუტკებით, კოორდინატორების საერთოდ იმათი მოგონილია. ჩვენ ვართ ახალი მომავალზე ორიენტირებული ძალა და სისტემებს ვებრძვით. ამიტომ ამ სისტემას მე აუცილებლად ჩამოვხდი ნიღაბს. ეხლა განსაკუთრებით გაყალბდა არჩევნები დასავლეთში. პირდაპირ, ესე იგი ბათუმი, ზუგდიდი, ქუთაისი, როგორ შეიძლება ნახეთ თუ იქ 2-3% მოიმატა ხელისუფლებამ მთელი თავის გაყალბების რესურსით. თქვა გამოდის, რომ სინამდვილეში იქ გამოიმარჯვა ოპოზიციამ. კოალიციას რატო არ უერთები, ამაზე გაგცემთ პასუხს აუცილებლად. ანუ არჩევნებში გამოიმარჯვა ოპოზიციამ ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში. მე ვფიქრობ, რომ ამას წყალი არ გაუვა. ხო, ეხა ნახეთ რა შეიძლება საქმე. იმიტომ არ უერთდები კოალიციას, რომ პირველი შარშან რო იარეს მიტინგებზე, ხო, ძალიან დიდი შედეგი მოიტანა, მაგრამ ხალხო, კონკრეტული გეგმის ადამიანები ვართ ჩვენ. საქმის ადამიანები ვართ ჩვენ. კონკრეტული გეგმა გვინდა. აი ხა მიტინგი რო ჩატარდება, მე ძალიან ეს არის ერთი შემთხვევა, არავითარი გეგმა წარმოდგენილი. ამ მიტინგის მერე რა მოხდება არ არის. ტყუილა შარშანდელმა ბოიკოტმა და მიტინგებმა ძალიან ცუდი შედეგი მოიტანა, ძალიან. ნიჰილიზმში ჩავარდა ქვეყანა მერე მთელი წლის განმავლობაში. ჩვენ ვართ საქმის ხალხი. ამიტომ სწორედ საქმიანი შემოთავაზებებით გამოვდივართ. და ადგნენ და გამოიყენონ ეს შემოთავაზებები. რამდენი რაღაც შევთავაზე სააკაშვილის საკითხზე, სააკაშვილის გასამართლების საკითხზე, სააკაშვილის ციხიდან გადაყვანის საკითხზე. თუ უნდა ვინმეს ეს იდეები ჩვენგან მოდის, ყველაზე მაგარი იდეები მიმდინარე მოვლენებზე მოდის ჩვენგან. და თუ ვინმეს უნდა ეს იდეები გამოიყენოს,
თქვენი აზრით ვის მეხმარები მე ამ იდეებით? ოპოზიციურად განყოფილ აზრს. ოღონდ ეს იდეები არის, ეს იდეები არის ჩვენგან. ეხა რა არის თქვენი იდეა? ჩვენი იდეა არჩევნებთან დაკავშირებით. დღეს ბრიფინგი ქონდა, ეს არის სახალხო იმპიჩმენტი. რა იგულისხმება აქ? ჩვენი საარჩევნო კანონმდებლობა იძლევა შესაძლებლობას, რომ გადავაყენოთ მერები. ანუ მოვახტინოთ მერების იმპიჩმენტი და მათ მიმართ გამოვათხოვოთ უნდობლობა. როგორ უნდა მოხდეს ეს? კანონმდებლობით უნდობლობის საკითხს სვავს საკრებულოს უმრავლესობა ან ამომრჩევლის 20%. საკრებულოს უმრავლესობები თუ ჩავთვლით გახარიას ამომრჩევლს, ოპოზიციური არის ბათუმში, ზუგდიდში, მარტვილში, ჩხოროწყუში და რუსთავში. თუ გახარიას აქ მივათვლით, მაშინ ეს საკრებულოები არის ოპოზიციური. მათ შეუძლიათ არჩევნებიდან 6 თვის ვადაში, 6 თვეში დასვან მერის უნდობლობის საკითხი, დაიწყონ იმპიჩმენტი. თუ საკრებულოს უმრავლესობა ამას არ გააკეთებს, ამომრჩევლის 20% შეუძლია ყველა ამ ქალაქში და ყველგან. ეხლა ეს რას მოგვიტანს? პირველი, ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას. ეს არის ბრძოლა ინსტიტუტებით, ინსტრუმენტებით, იმ ინსტრუმენტების გამოყენებით, რომელიც გვაქვს. მეორე, ჩვენ ვაჩვენებთ ამ 6 ქალაქში, რომ პრინციპულად ხალხი არის წინააღმდეგი ოცნების მერის და პლუს ამისა ის პრინციპულად აპროტესტებს ამ შედეგს. ამას ვაჩვენებთ რაღაცა პერიოდის განმავლობაში და ვაჩვენებთ არა მარტო ოცნებას, არამედ საერთაშორისო საზოგადოებრიობას. ეს არის მთავარი. ყველანაირ მექანიზმებთან ერთად ეს სამართლებრივი მექანიზმი, როდესაც ჩვენ არ შევეგუებით მოპარული არჩევნების შედეგად დასმო მერებს, განსაკუთრებით უკაცრავად მეგობრებო, არჩილ ჩიქოვანს ცალკე მიუძღვნი მე ლაივს. კონკრეტულად არჩილ ჩიქოვანს, მეგის ქარდავას მოადგილეს და სოდის და კუდის დამქარს და ბოროტმოქმედს ცალკე ლაივს მიუძღვნი ბათუმში. ამას თავი დავანებოთ. ეგენი მოვიცილოთ, აი ასე. საკრებულოს უმრავლესობებმა ამ ქალაქებში დაიწყონ მუშაობა, ჯერ ესეთი გახარიამ უნდა დააფიქსიროს პოზიცია საით არის. დაიწყონ მუშაობა იმპიჩმენტზე, გამარჯობა. დაისვას მერებს ეწოდინებათ, რომ ცოტახანში 5-6 თვეში მათი იმპიჩმენტის საკითხი დაირღვევა და დაიდგმება, დაისმება და ეს ისედაც ძალიან კარგი გამაფრთხილებელი იქნება. დიდი მადლობა. დაისვას ეს საკითხი და თუ საკრებულოს უმრავლესობებში თქვა გახარია არ იქნება ოპოზიციის მხარეს, მაშინ დავიწყოთ მუშაობა პეტი ხელმოწერების შეგროვებაზე ყველგან და დავსვათ იმპიჩმენტის საკითხი. თუ ამასაც არ შეასრულებს მერე საკრებულო და ამ მერებს არ გადააყენებს, ეს იგივე ვადამდელი არჩევნებია. ხო არ გონიათ, რომ სხვა რამეა? ეს არის იგივე ვადამდელი არჩევნები, სადაც კიდევ ერთხელ სამართლებრივი ინსტრუმენტებით გაზაფხულზე ჩვენ ვაჩვენებთ, ეს ხალხი არის მიუღებელი, წასასვლელი და რომ პირიქით, იცით, სწორედ ვთქვათ, მოდი კონსტრუქციულად, რომ ეს ქალაქები არის ოპოზიციური. და მერე გეტყვით, რეალური გზა ვადამდელისკენ არის ეს. ჩვენება, რომ საქართველოში არის 6 ქალაქი და მეტიც შეიძლება იყოს ამასობაში, იმიტომ რომ ხო იცით, რომ დაიწყეს, ეხა მოგახსენებთ დემიკო თანამშრომლობასთან დაკავშირებით, ხო იცით, რომ დაიწყეს, რომ მიგრძნობენ ადმინისტრაციული რესურსი, რომ ოცნება მიდის ხელისუფლებიდან, დაიწყებენ მერე გადალაგებას იქით-აქეთ. და ასეთ სიტუაციაში შეიძლება სხვა საკრებულოს წევრებიც ვიპოვოთ იმპიჩმენტისთვის. ეს არის გზა. არ გამოურიცხავ არავისთან თანამშრომლობას საკითხებზე. საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ რაც მთავარია, კიდევ იმიტომ არ შეუერთდი ოპოზიციას, რომ ჩვენ ჩემი მხარდამჭერები და ამომრჩევლები ასე არ თვლიან. ესა იყო პარტიის გადაწყვეტილება და დღესაც მიტინგის გეგმებთან დაკავშირებით არ ვაპირებ, რომ მივიდე მიტინგზე, რომელიც საერთოდ არ ვიცი, რომ სად მიდის და რა მოხდება მიტინგზე. არ ამგონია, რომ ეს სწორი იყოს.
ამიტომ ეს არის სამართლებრივი გზა. თქვენ ამბობთ, რომ ხა ამის დრო არ აგვაქვს და ამიტომ მაინც დადგება. აი ნახავთ, ჩემი სიტყვა გაიხსენეთ. ჩემი ამოცანაა, რომ შესაბამის იდეები სამართლებრივი და ინსტიტუტების მეშვეობის ბრძოლის იყოს ადგილზე. ჩემი ფასად ეს იდეა. პირველ რიგში გავრცელეთ სახალხო იმპიჩმენტის ეს იდეა, რომ ვიმსჯელოთ ამასთან დაკავშირებით. აბა დროებით თუ რამე კითხვები გაქვთ ჩვენ გესთან დაკავშირებით, მოიწერეთ. და ხვამდის.